Омерсандзе Сандрове Протеста. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ გამოშვებას. მოკლედ ვაჯამებთ წელს და საკმაოდ საინტერესო აქცენტები მინდა ამ მიმართულებით დავსვათ მცირე და საშუალო ბიზნესის წრილში, არა მარტო მცირე და საშუალო ბიზნესის, მაჟორის მსხვილი ბიზნესის წრილშიც და ჩვენი სტუმრები, კომპეტენტური სტუმრები გადაცემის მეორე ბლოკში სავაჭრო სამრეწველო პალატა და მისი ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო ჩიქოვანი და ბიდიოს მართველი პარტნიორი ბატონი ზურაბ ლალაზაშვილი. მოგესალმებით, ძალიან მადლობა, რომ დაძაბული კვირის განმავლობაში გამონახეთ დრო ჩვენთვის და ხართ ჩვენი შემაჭამებელი გამოშვების სტუმრები. მოკლედ, პირველ რიგში დავწყოთ თქვენი ქალბატონი ნინო, მაინტერესებს მთლიანობაში როგორი იყო წელი სავაჭრო სამრეწველო პალატისთვის? საკმაოდ დატვირთული იყო არა მარტო საქართველოში, ძალიან ბევრი ვიზიტი მოგიწიათ, მათ შორის საზღვრებს გარეთაც. ფენობაში როგორ შეაჯამებთ წელს მცირე ბიზნესთან ურთიერთობის ჭრილში, მთავრობასთან ურთიერთობის ჭრილში და რას თავარია, რაც ადგილგრძელოსავით გამომდის, მაგრამ ის ხიდის ფუნქცია, ვთქვათ, რაც გაქვთ, აქვს თქვენს ორგანიზაციას, აი ამ მიმართულებით რამდენად კარგად შეასრულეთ, მოდი ასე ვთქვათ. გისმენთ. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. მართლაც ძალიან დატვირთული წელი იყო ჩვენთვის, სავაჭრო სამრეწველო პალატისთვის. მრავალი ღონისძიება გაიმართა, პროექტი დაიგეგმა და განხორციელდა. ჩვენი საქმიანობის ძირითადი მიმართულებები, როგორც იცით, გახლავთ საერთაშორისო ურთიერთობები. ამ კუთხით 16 ბიზნეს ფორუმი ჩატარდა, სადაც 1700-მა მონაწილე მიიღო წლის განმავლობაში. ამ ფორუმებში მონაწილეობა და ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა ორმხრივი შეხვედრებისთვის და ქართველი კომპანიებისთვის, რომ პარტნიორი მოიძიონ და ასევე უცხოური კომპანიები ის რომლებიც ჩამოდიან და უკვე ამით ინტერეს გამოხატავენ. მეორე მიმართულება, რაც ჩვენთვის ძალიან აქტუალური იყო 2017 წელს და ასევე გაგრძელდება ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად, ეს არის რეგიონული ბიზნესის, რეგიონული მცირე და საშუალო მეწარმეების ხელშეწყობა. ამ კუთხით ბევრი პროექტი განვახორციელეთ, ანუ ერთი არის ეს საჯარო კერძო დიალოგი, როდესაც სამთავრობო ინიციატივების, ასევე სახელმწიფო პროგრამების მიწოდება ხდება რეგიონული ბიზნესისთვის და ამ კუთხით განვახორციელეთ ასევე ძალიან ბევრი შეხვედრა რეგიონებში. ეს გახლდათ როგორც ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის თაობაზე ინფორმაციის მიწოდება და შეხვედრები, ასევე იყო შესყიდვების კუთხით, ქართულ კომპანიებს განსაკუთრებით რეგიონულ მცირე და საშუალო ბიზნესს კონდეს უფრო მეტი ცოდნა იმისთვის, რომ გამოცხადებულ ტენდერებში მიიღონ მონაწილეობა და ის პროცენტი, რომელიც შესყიდვებში მონაწილეობს ქართული კომპანიებს, ეს პროცენტი გაიზარდოს. ამ კუთხით დავატრეინინგეთ მთელი საქართველოს მასშტაბით შერჩეული კანდიდატურები, რომლებსაც შეუძლიათ, რომ ესენი არიან როგორც ჩვენი რეგიონული სავაჭრო სამრეწველო პალატის თანამშრომლები, ასევე სხვა ადამიანები, რომლებიც ამის მერე განახორციელებენ თვითონ იმ ადამიანებისთვის, კომპანიებისთვის, მეწარმეებისთვის კონსულტაციის გაწევას, ვისაც აქვს სურვილი, რომ მიიღოს ტენდერებში სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობა. ასევე ის ინიციატივები, რომელიც იყო შეღავათიანი დაბეგურის თაობაზე, მიეწოდათ მცირე და საშუალო ბიზნესს, უშუალოდ ისინი იყვნენ ამისი ბენეფიციარები და რამდენიმე შეხვედრა განხორციელდა სასამართლოს მიმართულებით, არბიტრაჟთან და იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან. ჩამოთვალეთ, ნინო, აუცილებლად დაგებრუნდებით. იგივე ვთქვათ, დაბეგვრის პრინციპები, არბიტრაჟის თემა და ასე შემდეგ, შეიძლება ითქვას პირდაპირ ბმაშია ბიზნეს ასოციაციის ინიციატივებთან და ბატონ ზურაბს მასპინძლობთ, პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ. ბატონ ზურაბ, მაინტერესებს, სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ ბატონმა ირაკლი ასლანიშვილმა გააკეთა საკმაოდ საინტერესო განცხადება, რომელიც რეკომენდაციები იყო გარკვეულწილად მთავრობისადმი. პირველი, ეს არის უკომპრომისო რეფორმები, თუ გვინდა ჩვენ პლისიერი ეკონომიკური განვითარება, ეს ერთი, და მეორე, რომელიც პირდაპირ მაშინ ამ ყველაფერთან, ეს არის სასამართლო სისტემა, რომელიც მთელი ამ დროის განმავლობაში არ მოერიდები ამ სიღალთაწყობის გამოყენებას, არის აქილევსის ქუსლი, შეიძლება ითქვას ბიზნესისთვის, ბიზნეს დაავადებებზე მაგ ამ შემთხვევაში განყენებულად საუბარი. ნუ ეხლა ბიზნეს ასოციაციის სახელით მაინტერესებს ძირეულად აი ეს ორი თემა. რამდენად დაიწყო ყინულმა გალღობა ამ მიმართულებით? რანაბიჯები გადაიდგა, ვხედავთ თუ არა გარკვეულ ძვრებს? მათ შორის ახალ ეკონომიკურ პროფილის მინისტრებთან გაქვთ ხომ ხშირად შეხვედრები? ძალიან აქტიურად ვადევნებ ბიზნეს ასოციაციის, მოდი ასე ვთქვათ,
კონფერენციებს თვალს და შესაბამისად აი რა ასპექტები გამოიგოთ ამ ჯგუფში. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ასოციაციის კუთხით ძალიან აქტიური წელი იყო. ჩვენთვის ვინაიდან ბევრი შეხვედრა გამართა ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ბიზნესის წარმომადგენლებთან, სხვადასხვა ფორმატში და სხვადასხვა ჩრილში და ძირითადად ესიხებოდა იმ თემებს, რაზეც პრინციპში ისაუბრეთ თქვენ. რაც შეეხება თვითონ კონკრეტულად სასამართლო სისტემას, ეს ბოლო წლებში, არა მხოლოდ ბოლო წლებში, საუბრობთ მუდმივად ამ პრობლემაზე. რა არის ხო პრობლემა? ძირითადად არის ორი სახის, შეიძლება გამოკვეთოთ, ეს არის გაჭიანურებული პროცესები და მეორე თვითონ პროფესიონალური გადაწყვეტა ამ საკითხების, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში რჩება შთაბეჭდილება, რომ არ არის საკმარისი კვალიფიკაცია იმისთვის, ბიზნეს ურთიერთობებში გაერკვეს სასამართლო, სწორედ მიიღოს გადაწყვეტილება და სწორი შეფასება მისცეს ამ თუ იმ მოვლენას. ეს ორი თემა რაც გვაწუხებს და პრინციპში ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ თუ არ იქნება გამართული სასამართლო სისტემა, შეუძლებელია რაიმე ტიპის ზრდაზე, ეკონომიკურ წარმატებაზე საუბარი და ასე შემდეგ. ამ თემაზე მეტადკვეპირა ძალიან ხშირად ვისაუბრებ. შეიძლება აი ამ ჭრილში არის თუ არა დღეს რაღაც გარკვეული ძრები. ის როგორ არის ინიციატივები იმასთან დაკავშირებით, რომ შეიქმნას კომერციული პალატა. მე ვერ გეტყვით ეს რამდენად უშველის კონკრეტულად იმ პრობლემებს, რაც არის დასმული, თუმცა ეს არის გარკვეული ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან, რომელთაც ხელისუფლება თვლის, რომ გარკვეულწოდ რადგანაც მოექცევა ერთ სეგმენტში, იქნებიან უფრო მეტად სპეციალიზირებული მოსამართლეები, რომლებიც შეძლებენ განიხილონ უფრო კვალიფიციურად ბიზნეს დავები, შესაძლებელი უფრო ეფექტურობაც გაიზარდოს. უნდა ნახოთ, წინასწარ ძალიან რთულია ხოლმე, არ მიყვარს შეფასებების გაკეთება, სანამ არ ვნახავთ შედეგებს. თუმცა მე მიმაჩნია, მაინც ეს უფრო ხანგრძლივი პროცესი შეიძლება იყოს, მათ შორის რაოდენობის კუთხით, იმიტომ ჩვენ ვფიქრობ, რომ რაოდენობრივად გასაზრდელი გვყავს მოსამართლეები, მაგრამ სად მოუძებნოთ ეს კვალიფიციური მოსამართლეები, რომლებიც არსებულთაც უკმაყოფილო ვართ და ანუ გაზრდილი რაოდენობა, როგორ უნდა იყვნენ კვალიფიციური, როგორ უნდა მოვიძიოთ, ეს საკმაოდ ის კითხვებია, რომლებზეც პასუხი არ არის ცალსახა ხო დღეს და ამიტომ უნდა დაველოდოთ ჩვენ ნახოთ ის კონკრეტული ნაბიჯები, რა შედეგებს მოიტანს, რაზეც არის საუბარი და შემდგომ შევაფასოთ უფრო კონკრეტულად. და ერთი კითხვა მექნება კიდევ ასევე ბატონ ირაკლის გაკეთებული განცხადება და შემდეგ ქალბატონ ნინოს დაუბრუნდები. ამოწმოთ ეს თემა პრინციპში ერთ-ერთი უმსხვილესი დამსახურებელი ბრძანდებით, ეხლა შეიძლება პროფილურად ეს კითხვა თქვენ არ ეკუთვნით, მაგრამ საპენსიო რეფორმის ამოქმედების შემთხვევაში ვახდენ ციტირებას. შესაძლოა ბევრ კომპანიას მოუხდეს ოპტიმიზაციას გულისხმობ იმ ნაწილში, რომ მათ გადახედონ დაქირავებულ კადრებს და აი მიმართულებით შეიძლება მოხდეს გარკვეული შემცირება. თქვენ როგორც ერთ-ერთი უმსხვილესი დამსახმებელი, ვიდეოს მართველი პარტნიორი ბრძანდებით, რამდენად ხედავთ ამ საფრთხეს, რომ შეიძლება დღეს კერძო სექტორი დადგეს ამ ჭყალებში ცდუნების წინაშე? ის როგორ არის ახლა ყოველას მაგრივად მე ვერ ვისაუბრე, ბუნებრივია შეიძლება ზოგიერთი ბიზნესი გააჩნია ბიზნესს, ხო ზოგიერთმა ბიზნესმა გადაწყვიტოს ამ ბიზნესს, ხო ზოგიერთმა ბიზნესმა შეეცადოს, რომ არაჩვენოს გაცემული ანაზღაურება, რომ არ მოხდეს დამატებით ამ საპენსიო განარიცხების გადახდა, ანუ ინდივიდუალურად იქნება ალბათ უმეტეს შემთხვევაში და უმრავლესობაში ეს არ მოხდება ესე, მაგრამ საპენსიო რეფორმასთან კონკრეტულად და ამ იდეასთან, ჩვენ იდეასთან ჩვენ საწინააღმდეგო არაფერი არ გვაქვს, ბევრჯერ ყოფილა განხილვა, მაგრამ მიგვაჩნია, რომ არ არის მზად სააგენტო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი კითხვა, გეგმავთ კიდე შემდეგ კვირაში მორიგ შეხვედრას, ბევრი კითხვა, რომელზეც არ არის ჯერ ცალსახა პასუხი, ანუ არ არის შეჯერებული შემოსავლების სამსახურის პოზიცია, ფინანსამისოს პოზიციას, ნარ არის ყველაფერი საპენსიო სააგენტოს პოზიციას და შეჯერებული, იმიტომ რომ უკვე დეტალებზია საუბარი, ხო, რა როგორ უნდა მოხდეს, რა შემთხვევაში როგორ უნდა მოხდეს ამ ანარიცხების გამოთვლა. და ამავდროულად თვითონ მიმაჩნია, რომ როდესაც ხელფას არის მიბმული, ეს ძალიან მარტივია ადმინისტრება, მესმის ეს ხელისუფლების წარმომადგენლების პოზიცია, მაგრამ ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საუბრობ ბევრი რაღაც თანავდება ანაზღაურებასთან, ანუ ბევრი რაღაცა საჭიროებს კიდე ამ ანარიცხების, ანუ ბევრი რაღაცის გამო ხდება ამ ანარიცხების გადახდა, ხო, საპენსიო ფონდებში და აქ ხშირ შემთხვევაში საკმაოდ უსამართლო სიტუაციაში ვექცევით, მაგალითად ნებისმიერ დასაჩუქრება თანამშრომლის, საკმაოდ ისეთი, რა ქვია, ხარჯები რომ დავთვალოთ ჩვენ, საკმაოდ ბევრ გადასახადს, როგორც საგადასახადო კუთხით, ასევე ამას ემატება ყველაფერი ამის ანარიცხები. ამაზე ჩვენ ქონა არაერთი კომუნიკაცია, თუმცა ჯერჯერობით არ არის ამ კუთხით გადაწყვეტა, იმიტომ რომ მესმის მათი ეს არის მარტივი, მაგრამ არ არის მხოლოდ და მხოლოდ ამოსავალზეთი დარნა იყოს, რომ მარტივი ამის გადაწყვეტა არ მისწრება, არამედ უნდა იყოს უფრო ბიზნეს ორიენტირებული გადაწყვეტება, რომ მარტივად წავიდეს ეს პროცესი, თორე იქნება გაცილებით მეტი წინააღმდეგობა, ვიდრე მოსალოდნელი. მესმის აბსოლუტურად, მოკლედ ეს გადავახეთ ყველაფერი აბსოლუტურად ჩავატარეთ არჩევნები და მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე კომპრომისობის ნაწილში ხელისუფლება გაცილებით უფრო უკომპრომისო იქნება ეკონომიკურ პროფილის სამინისტროების ზემოქმედ საუბარი, რაც მეერე ცალსახად დააჩქარებს საკანონმდებლო ცვლილებებს ამ კუთხით.
ინფორმაციის ნაკლებობაც არის. აი, ზუსტად მაგ თემაზე მინდოდა მეკითხა თქვენთვის. ეხლა გაქვთ შეხება, შეიძლება იყოს ყოველდღიურად ძალიან ბევრ მცირე მეწარმესთან. ძირითადად რატების პრობლემებზე საუბრობენ. ნახეთ, შესაძლოა თქვენ თვითონ გააკეთეთ ინფორმაციის ნაკლებობა და ნუ ამაზე დიდხანს არ გავჩერდები, იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი უნიშნელოვანესი აქილევსის ქუსლია და მეორე. საგადასახადო ნაწილში, აი ბატონი ზურგად ჩვენთან იმყოფება და აი საგადასახადო ნაწილში რამდენად მარტივია დღესდღეობით იგივე მათ შორის საგადასახადო კოდექსის ლაბირინთებთან გამკლავება მცირე მეწარმეებთან მიმართებაში. ასევე არ შემიძლია არ შევეხო ესტონურ მოდელს რეინვესტირების შემთხვევაში მოგების გადასახადისგან გათავისუფლებას. ანუ მცირე და საშუალო ბიზნესი, აი ამ მიმართულებებს როგორ შეხვდა, როგორ მოირგო, მოდი ასე ვთქვათ, და აი რეალურად აი დასურათია ამ წელს. აი რა ტიპის პრობლემებს ისმენთ ხოლმე თქვენ როგორც წესი მათთან შეხვედრისას? ინფორმაციის ნაკლებობა არა მხოლოდ ახალ რეფორმაზე, როგორც არის მაგალითად საპენსიო რეფორმა, ძალიან თვალნათელია და ამ მიმართულებით მართლა სამუშაოა ჩასატარებელი, რომ გასაგებია ბევრი რაღაცები ჯერ არ არის გადაწყვეტილი, მაგრამ თვითონ ინფორმაციაც მცირე და საშუალო კომპანიებს განსაკუთრებით სჭირდებათ, რომ მიეწოდოთ უფრო დეტალურად და თვითონ დასაქმებულებსაც. ამ მხრივ რამდენთან თვითონ ეკონომიკის სამინისტრო დაიწყო და ატარებს, მაგრამ ეს ნამდვილად საკმარისი არ არის. იგივე ინფორმაციის ნაკლებობა განსაკუთრებით რეგიონულ ჭრილში შეიძლება განვიხილოთ ყველა მიმართულებით, რომ ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა თბილისში და მით უმეტეს მსხვილი კომპანიებისთვის ბევრად უფრო ხელმისაწვდომია ინფორმაცია და მათ ბევრი დასაქმებული ყავთ, რომელმაც შეიძლება ამ ინფორმაციის გადამუშავება მოახდინოს, მაგრამ ეს პრობლემა ძალიან მწვავედ დგას რეგიონებში და ამ მიმართულებით ამიტომ არის, რომ ყველა ინიციატივა იქნება საგადასახადო საბაჟო რეფორმაც, რომელიც განხორციელდა წელს და თქვათ დაიწყო ამისი ინიცირება და დაანონსება, რომ მაქსიმალურად მივიტანოთ, რომ ეს გამოიყენონ. იგივე მიმართულებით პროფესიული განათლების კუთხით, რომელიც ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტული საქმიანობაა და წელს ამ მიმართულებით ბევრი რამე გაკეთდა, მათ შორის აი საკოორდინაციო პლატფორმის ჩამოყალიბება მოხდა საოჭრო პალატაში, რაც ასევე ძალიან საჭიროა, იმიტომ რომ მოთხოვნასა და მიწოდებას შორის შრომის ბაზარზე არსებობს ძალიან დიდი ბაზრის დივიდენდი, როდესაც აი კერძო სექტორისთვის მთავარი პრობლემა არის, რომ პროფესიული კადრები ბაზარზე ფაქტიურად არ არიან. ეს ცალსახად რეალობაა და ან არიციან სადეცებს, აბსოლუტურად გიდასტურებთ. შესაბამისად, ბაზარმა ამ წელს მიიღო გარკვეული დივიდენდი. პროფესიული განათლების შესახებ კანონი, როგორც იცით, ორი თვის წინ შევიდა ძალაში. კანონქვემდებარე აქტებზე მუშაობა მიმდინარეობს, რომ ეს მთლიანად ეს პაკეტი განხორციელდეს და ეს არის ჩვენთვის ძალიან ახალი სისტემა, მათ შორის იქ არის დუალური განათლების სისტემა, რომელიც პირდაპირ შრომით ხელშეკრულებას გულისხმობს სტუდენტთან, ანუ პრაქტიკულ ნაწილში, ეს არის გერმანულ-ავსტრიული მოდელი და ესეც არის ჩვენთვის ახალი, პირველ ნაბიჯებს თქვენ დგამთ, ასე ვთქვათ. ამ კუთხით პროფესიული განათლების თაობაზე სამწუხაროდ არ ქონდა ჩვენ კარგი შედეგები ცნობადობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ორ ეტაპად გავაკეთეთ. პირველი იყო კანონ პროექტის პრეზენტაცია რეგიონებში და მეორე უკვე რომ დავინახეთ, რომ იმდენად ინფორმაციის ნაკლებობა იყო, თუ რას გულისხმობს კანონ პროექტი, რას ნიშნავს დუალური განათლება, რა სარგებელი შეიძლება მიიღოს დამსაქმებელმა, სად მოძებნოს მისთვის საჭირო კადრები. ფაქტიურად ინფორმაცია საერთოდ არ იყო. ქონდა ისეთი შემთხვევები, როდესაც პროფესიული კოლეჯი, რომელიც ამზადებს იმ კადრებს, რომელიც იმ იგივე ქალაქში რამდენიმე კომპანიას ჭირდება და ერთმანეთის თაობაზე არ ქონდათ ინფორმაცია. ამიტომ მეორე ეტაპზე უკვე პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების და კერძო სექტორის წარმომადგენლების ერთიანი შეხვედრები გავაკეთეთ, რომ რაღაცნაირად ეს კომუნიკაცია და დაკავშირება მომხდარიყო. მათ შორის კოორდინაცია არის რჩება ერთ-ერთ ძირითად პრობლემა და ამ მიმართულებით ალბათ ეს კანონქვემდებარე აქტები არბიტრაჟზე კითხოთ. ეს ცალსახად პრობლემაა და ამას კიდევ არაერთი ჯერს მიუძღვით მეგაზე თავის პირობას. არბიტრაჟის ნაწილზე მინდა კითხოთ, ბატონ ზურასთანაც ვისაუბრეთ. არაერთი კონფერენციის ორგანიზატორი ყოფილა საოჭრო სამრეწველო პალატა, ამ მიმართულებით იგივე კითხვას დავსვავ, გალბათ უარა ყიდული. იმიტომ დიდი ხანია ამ თემებზე ვაპარებ. ძალიან დიდი ხანია. შესაბამისად, გვაქვს თუ არა გარკვეული
წინსვლა ამჟამად. არბიტრაჟის მიმართულებით, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით 20 დეკემბრის მემორანდუმის ხელმოწერას თუ გავითვალისწინებთ საერთაშორისო არბიტრაჟთან, რა თქმა უნდა, წინსვლა არის. ამ თემაზე 2013 წლიდან მუშაობთ ჩვენ. წელსაც ერთ-ერთი დიდი ღონისძიება იყოს, რომ თბილისის საერთაშორისო არბიტრაჟო ცენტრის არბიტრაჟო დღეები ჩატარდა ჩვენი საერთაშორისო არბიტრაჟო ცენტრის მიმართულებით. აქვე მინდა რომ არ გამოჩეს მოსამართლეებთან და სასამართლოსთან დაკავშირებით, რაც ბატონმა ზურამ აღნიშნა იმასთან ერთად, იმიტომ რომ თვითონ მოსამართლეები უკეთ გაერკვენ ამ კომერციული დავების გადაწყვეტაში და ვთქვათ მეტად იყვნენ ამ დავების გადაწყვეტის მექანიზმებში გარკვეული და ალტერნატიულ მექანიზმებში, ამ მიმართულებითაც უნსიტრალის ვორქშოპები და ტრეინინგები ჩავატარეთ მოსამართლეებისთვის და რამდენადაც იგეგმება კიდე თვითონ საფინანსო ინსტიტუტებიც ჩვენ შეხვედრაზე გამოიკვეთა ეს იუსტიციის საბჭოსთან, რომ გეგმავთ კიდე სხვა ვორქშოპების ჩატარებას მოსამართლეებისთვის, რომ იყოს ის. ამაზე აუცილებლად ახლა მომავალში ყავისაუბრებს, ყველანაირ ვაჭარობებთ უკვე და ბოლოს ბატონ ზურას მინდა ვკითხო ვიდეოს ჩიპში როგორი იყო წელი მთლიანობაში, გულისხმობ საკმაოდ მრავალ ხელი მიმართულებით, იგივე თავდაპირველი კომუნიკაციის ჩილში საკანონმდებლო ბაზისები კერძო სექტორს ამ შეხების ჩილშიც მათ შორის, ანუ თემაში აი რამდენიმეგან ციფრები ამ კუთხით. სწორედ ჩვენთვის პრინციპი ჩვენი პროფესიისთვის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი დატვირთული წელი იყო შეიძლება ითქვას, ვინაიდან რეფორმა ფინანსური ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ შევიდა ძალაში სრულ მეტნაკლებად სრული დატვირთული უკვე მეორე წელი იყო და ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ინფორმაციის კუთხით, მიწოდების კუთხით, საზოგადოებაზე, ბიზნესზე, რას მოითხოვს, როგორ მოითხოვს ეს გამოდება და ასე შემდეგ. ჩვენი კომუნიკაცია პრინციპში მთავრობასთან სხვადასხვა ძალიან ბევრ შეხვედრაზე ვიღებთ მონაწილეობას, სხვადასხვა ჭირში, სხვადასხვა წარმომადგენელი ჩვენი კომპანიის და ძალიან აქტიურად ვართ ამ კუთხით ჩართული და გვაქვს გარკვეული წინსვლები იმაზე, რომ მოისმინონ ჩვენი მოსაზრებები, რაღაც რეკომენდაციები იქნება თუ რჩევები, რა თქმა უნდა გვაქვს პლუსებიც ამ კუთხით და ისა წინსვლების და არც თუ ისეთი შედეგები. თუმცა მეორე მხრივ პრინციპში ჩვენ წელს, ჩვენთვის წელს იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანი წელი, ვინაიდან დიდი ფოკუსირება გავაკეთეთ ჩვენ ციფრულ ფორმატში გადასვლაზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ციფრულ ტრანსფორმაციას ჩვენი კომპანიის, შემდგომ ჩვენი კომპანიიდან გამომდინარე სერვისები რო დავიწყოთ ამ მიმართულებით, ძალიან საინტერესოა, ვინაიდან ეს არის ის სფერო, რაც ვფიქრობ ქართული კომპანიების უმრავლესობამ შემდეგი 5 წლის განმავლობაში უნდა გაიარონ, ვინაიდან შეუძლებელია სხვა კუთხით ჩვენ თანამედროვე გამოწვევებს უპასუხოთ და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ინვესტიცია ვაკეთებთ შიგნით თვითონ ჩვენ კომპანიაში ამ კუთხით, ამ რესურსებში, ინსტრუმენტებში, ხალხში ამ კუთხით და ასევე არ შემიძლია კიდე არ გამოვეხმაურო, რაც შეეხება ამ რესურსებს და კადრებს. მე ვფიქრობ, რაც ჭირდება ახლა მთავრობას განათლების კუთხით და პირველი სიგნალები არსება არის ახალი განათლების მინისტრისგან, რომ უნდა ბიზნესზე მორგებული კადრები გამოუშვან. დღეს არის უამრავი სასწავლებელი, უმაღლესი სასწავლებელი, რომელიც ასწავლის ჩემთვის პირადად გაურკვეველ საგნებს ეკონომიკურ პროფესიაში. გაურკვეველ და სპეციალობაც არის აბსოლუტურად გაურკვეველი, ვინაიდან იქ დამთავრებულმა ადამიანმა იმ სპეციალობით როგორ უნდა იმუშაოს, არავის წარმოდგენა არ აქვს. ეს არის პირდაპირი გაგებით მავნებლობა ჩემი აზრით, ვინაიდან ჩვენ დღეს გვინდა ინვესტირება მომავალთაობაში, იყოს იმ ცოდნაში, რაც არის ხვალინდელი დღის ცოდნა. ჩვენთან ხდება სწავლა და ფინანსება 90-იანი წლების ცოდნიდან გამომდინარე. სამწუხარო რეალობა არის ეს. ბევრ სასწავლებელში, მათ შორის წარმატებულ და მოწინავე სასწავლებელში, აღარ ვსაუბრობ უფრო შედარებით დაბალ რეიტინგულ სასწავლებელში. ამიტომ ეს იქნება ალბათ ჩემი რჩევა გარკვეულ თავრობას, რომ ამ კუთხით ძალიან მეტი ძალისხმევა გაიღოს. შეიძლება შემცირდეს უმაღლესი სასწავლებელი ხარისხის ამაღლების და სწორი კადრების გამოშვების კვალობაზე და ეს პროფესიული სასწავლებელი ასევე მეტი დატვირთვა მიეცეს, მეტი წონა მიეცეს, სტატუსი მიეცეს, რომ იყოს უფრო მეტად გაგებული საზოგადოების მიერ, რატო არის აქ სწავლება უკეთესი, თუ შენ ამთავრებ ისეთ უნივერსიტეტს, რომელიც ვერაფერს ვერ გაძლევს, რატო ჯობი ამას პროფესიული სასწავლებელი, რომელიც გაძლევს ხვალინდელი დღის წარმატების საშანს. დიდასტურებ თუ უნდა პასუხობდეს ყოველ შემთხვევაში ესა თუ ის საგანმანათლებლო პროგრამა ბაზრის მოთხოვნებს. ბიზნესი უნდა იყოს ჩართული პირველ რიგში. აბსოლუტურად, და სხვადასხვა მივესალმებირო განათლების მინისტრი ბიზნესიდან მოსული კადრია ბატონი მიშაბატიაშვილი და ჩვენ მასთან წადიან თემებზე არაერთხელ გვექნება კიდევ საუბარი. ძალიან დიმალობა იმ მოგზაურობის დასაწყისში, როგორც წესი ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარი და ყოველთვის მაქვს ხოლმე უკმარისობის გრძნობა, ბევრი თემა გრჩება ხოლმე, როგორც წესი
გაულელი, მაგრამ გამოვასწორებთ ამის პრობლემა. ნამდვილად არ არის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ სავაჭრო სამრეწველო პალატა და მის ხელმძღვანელი ბატონი ნინო ჩიქოვანი და ასევე ბიდიო და მისი მმართველი პარტნიორი ბატონი ზურაბ ლალაზაშვილი პასუხობდნენ კვირის ანალიტიკური გამოშვების მეორე ბლოკის კითხვებს.